ქართული ოცნების რუსულ საარჩევნო კამპანიას ხალხისთვის ომის გამოცხადება დაფასებს საქართველოს პრეზიდენტი. სალომე ზურაბიშვილმა ტრიბუნასთან დემონსტრაციულად მოაწერა ხელი არჩევნების დანიშნვის შესახებ განკარგულებას და თქვა, რომ 26 ოქტომბერი იქნება რეფერენდუმიც, ხალხმა არჩევანი უნდა გააკეთოს რუსეთის მონობასა და ევროპასთან თანამშრომლობას შორის. ოდესღაც ივანიშვილის პრინციპულმა არჩევანმა დღეს ტყვია გაუმტარ კოლბაში ჩასმული ოლიგარქის საარჩევნო ტურნეც, შეაფასა სოფოვარდიაშვილი ზურაბიშვილის მთავარი გზავნილებით გვერდდება ეთერში. დიახ, სალომე ზურაბიშვილმა ადმინისტრაციაში ჟურნალისტების თვალწინ დემონსტრაციულად მოაწერა ხელი არჩევნების 26 ოქტომბერს დანიშნას და ამას ვრცელი სიტყვაც მოაყოლა ამ არჩევნების მნიშვნელობაზე. გადარჩენის დღე უწოდა წლევანდელ არჩევნებს, რომელიც მისი თქმით დიდი ხნით განსაზღვრავს ქვეყნის ბედს. ამიტომ მოუწოდა მოქალაქეებს კარგად გაიაზრონ პასუხისმგებლობა და მონაწილეობა მიიღონ მასში. და კიდევ ერთხელ დაამატა, რომ ეს რეფერენდუმის ტოლფასი იქნება ქვეყნის ევროპული ან რუსული დიქტატურის სასარგებლოდ. ამის საპირისპიროდ კი ტყუილი უწოდა ხელისუფლების პროპაგანდას თითქოს მოქალაქეებს არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის აქვთ. დღე გადაწყვეტილების მოგვიახლოვდა. დღე არჩევანის, დღე გადარჩენის. დღეს ჩვენ საქმე არა გვაქვს ჩვეულებრივ არჩევნებთან, როცა მოქალაქე ირჩევს თუ რომელი პოლიტიკური ძალა მის სოფხედლობასთან ყველაზე ახლოს, არამედ საქმე გვაქვს ქვეყნის მომავლის გადარჩენასთან. უნდათ რომ დაგვარწმუნონ, რომ ეს იქნება ერთგვარი არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. ეს ტყუილია. რამე თუ არჩევნებით ომის საფრთხე ვერ აღიკვეთება და არასოდეს არავინ არ ირჩევს ომს, უნდა მოვემზადოთ არჩევანისთვის, რომელიც იქნება, და მე ამას ვიძახი პირველი დღიდან, რეფერენდუმის ტოლფასი ევროპა თუ რუსეთი. გადასაწყვეტი გვაქვს მთავარი: ვინ ვართ, რანი ვართ, საით მივდივართ და რა გვინდა. წარსული თუ წინსვლა, თავისუფლება თუ მონობა, დიქტატურა თუ დემოკრატია. დიქტატურა მართალ პარტიასთან მიმართებით პრეზიდენტმა არაერთხელ ახსენა. გამოსვლის საკმაოდ დიდი ნაწილი სალომე ზურაბიშვილმა ქართული ოცნების კრიტიკას დაუთმო. გაიხსენა ბიძინა ივანიშვილის გამოსვლები რუსთაველზე, მკაფიო ანტიდასავლური რიტორიკით და მცხეთაში ოპონენტების განადგურების მუქარით. მოქალაქეები გააფრთხილა, რომ არჩევნები მართველი პარტიის მუქარის ფონზე რთული იქნება, მაგრამ უფრო მკაფიო იყო მისი გაფრთხილება ხელისუფლების მიმართ, რომ საკუთარ ხალხთან დაპირისპირებაში ის ვერ გაიმარჯვებს. 29 აპრილს ბიძინა ივანიშვილმა საომარი სიტყვით მოგმართა. ომი გამოუცხადა საკუთარ ხალხს, საკუთარ ახალგაზრდობას და ქვეყნის პატრიოტებს შიგნით, გარეთ კი ჩვენს ერთგულ პარტნიორებს. ცხეთიდან საარჩევნო კამპანია გაიხსნა, საკუთარ ხალხს გამარჯვების შემთხვევაში დაპირდნენ შურიზიებას, შევიწროებას, სხვა აზრის მქონე ადამიანების დევნას, თავისუფალი პროტესტის შეზღუდვას, პოლიტიკური ოპონენტების აკრძალვას. მოკლედ, რომ ვთქვათ, დაპირდნენ ერთპარტიულ, ერთპიროვნულ დიქტატურას. დაგვიხატეს სამომავლო საქართველო, სადაც ერთ მუჭა ადამიანებს ექნებათ ყველა უფლებები, რაცხვებს კი რაღა დარჩებათ თუ არა ერთი უფლება, ქვეყნიდან წასვლის უფლება. არჩევანი იქნება რუსეთის მონობასა და ევროპასთან თანამშრომლობას შორის. რუსეთთან უღირსი კომპრომისებისა და რეალურად სულის გაყიდვის თასაც დამორჩილება, თუ ევროპაში თანასწორ უფლებიან ქვეყნად წარდგენა. ეს არჩევნები საკმაოდ რთულ პირობებში ჩატარდება. უკვე გვესმის ხელისუფლების ყველა დონეზე გაჟღერებული მუქარა. გვაშინებენ ხან ომით, ხან მახვილით, ხან დაჭერებით, თუმცა ეს არაფერს ნიშნავს. რამე თუ არ არსებობს ხელისუფლება, რომელიც ხალხის წინააღმდეგ წავა და გაიმარჯვებს.
გამოსვლის ბოლოს კი პრეზიდენტმა ილაპარაკა გეგმებზე, რა უნდა გააკეთოს არჩევნების შემდეგ ახალმა მთავრობამ. მთავარ პუნქტებად სალომე ზურაბიშვილმა კონკურენტული საარჩევნო გარემო შექმნა, სასამართლო სისტემის გაჯანსაღება და დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობების აღდგენა და განვითარება დაასახელა.